მოგესალმებით, ეს არის ლექცია, რომელიც შედის შესავალ კურსში. რა უნდა ვიცოდეთ გარემოს ქიმიური დაბინძურების შესახებ? ეს კურსი ფაქტიურად არის ეკოლოგიური ქიმიის კურსი, თუმცა რა თქმა უნდა ადაპტირებული არის როგორც შესავალი კურსი. ანუ ეს რომ იყოს სუფთა სახით, როგორც ეკოლოგიური ქიმია, რა თქმა უნდა იქნებოდა უფრო დაწვრილებით, თავისი რეაქციებით, მექანიზმებით და ასე შემდეგ, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ ეს შესავალი კურსი არის, უფრო პოპულარულ დონეზე შევეცადე, რომ ყველაფერი გადმოგცეთ ეს ინფორმაცია და უფრო გასაგები და მისაწვდომი იყოს თქვენთვის. ეხლა ჩვენ ვიწყებთ ჩვენ კურს მეტალებზე საუბრით. თქვენს ეკრანებზე ხედავთ, რომ წერია მძიმე მეტალები. თუმცა ის გახლავთ ამ ლექციის, ანუ ამ კურსის მეორე ლექცია. პირველი ლექცია, როგორც ჩვენ შეხვედრაზეც აღნიშნავთ, იქნება ზოგადად მეტალებზე, ანუ რას წარმოადგენენ მეტალები, ვთქვათ, როგორ არიან ისინი წარმოდგენილი ბუნებაში, პერიოდულ სისტემაში მათი ადგილმდებარეობა როგორი არის, როგორი არის მათი ფიზიკური და ქიმიური თვისებები, ვთქვათ, რას ნიშნავს კოროზია, რა არის სიტყვაზე შენადნობი, რა სისტემას წარმოადგენს ადამიანის ორგანიზმში, რა სახით შედიან მეტალები და ასე შემდეგ. ანუ აი ამ ყველაფერზე ჩვენ ვისაუბრებთ პირველ ლექციაში. თუმცა, როდესაც თქვენ მოიძიებთ აი ამ კურსის ლექციებს, ლექციას მეტალებზე ამ კურსის შიგნით ვერ იპოვით, ანუ პირველ ლექციაზე მაქვს საუბარი ერთი უბრალო მიზეზის გამო. არსებობს მეორე შესავალი კურსი ალქიმიიდან 21 საუკუნემდე და აი ამ მეორე შესავალი კურსის მეორე ლექცია სწორედ ეხება მეტალებს ზოგადად და უბრალოდ მე ახარ ჩავთვალე საჭიროთ, რომ ზედმეტად, ანუ ხელახლა ჩამეწერა იგივე ლექცია თქვენთვის. ანუ თქვენ უბრალოდ შეგიძლიათ, რომ თქვენი კურსის პირველი ლექცია ზოგადად მეტალებზე მოიძიოთ შესავალ კურსში ალქიმიიდან 21 საუკუნემდე, იმ კურსისთვის ეს ლექცია, ანუ მეტალებზე არის ნომერი მეორე. ახლა რაც შეეხება ამ კურსის, ანუ გარემოს ქიმიური დაბინძურების შესახებ კურსის მეორე ლექციას, ეს გახლავთ მძიმე მეტალები და მათი ნაერთები გარემოში, ბუნებაში. ვისაუბრებთ მათ გავრცელებაზე, იმაზე თუ ვთქვათ, რა ზიანი შეიძლება მოუტანონ მათ ცოცხალ ორგანიზმებს და განსაკუთრებით, რა თქმა უნდა, ჩვენთვის საინტერესო არის ადამიანის ორგანიზმი. აი ამ საკითხებზე იქნება საუბარი მეორე ლექციაში. თქვენ ხედავთ თქვენს ეკრანებზე მძიმე მეტალების ჩამონათვალს. საერთოდ სიმკვრივის მიხედვით ხდება, მიკუთვნება, ასე მარტივად რომ ვთქვათ, მეტალი მძიმეა თუ მსუბუქი და ხედავთ თქვენ ჩამონათვალს თქვენს ეკრანებზე მეტალების, ანუ ეს არის ვერცხლისწყალი, ტყვია, კადმიუმი, ქრომი, მანგანუმი, ნიკელი, კობალტი, ვანადიუმი, სპილენძი, რკინა, თუთია, სტიბიუმი. ანუ მე სპეციალურად დავწერე მათი დასახელებები, ასე სიტყვიერად და არ აღნიშნით, თუმცა თუ თქვენ გაიხსენებთ სკოლის ქიმიიდან მათ აღნიშნებს ჩვენი შეხვედრის დროს, ეს იქნება ძალიან კარგი. გაერის კომისიის მიერ განსაკუთრებით საშიში მძიმე მეტალებად არიან ისინი მიჩნეული. თუმცა მათგან გარკვეული ნაწილი შედის ადამიანის ორგანიზმშიც. ახლა რამოდენიმე მათგანის გარდა, ანუ ეს არის ვერცხლისწყალი, ეს არის კადმიუმი, ეს არის ტყვია, ისინი არიან დემეტალები, ანუ დემეტალებს მიეკუთვნებიან. ეს უკვე იმას ნიშნავს, რომ მათ ძალიან კარგად შეუძლიათ კომპლექს წარმომქმნელი რეაქციებში ჩართვა და სხვადასხვა ტიპის კომპლექს ნაერთების წარმოქმნა, მათ შორის ბიოლიგანდებთანაც და შესაბამისად ისინი ადამიანის ორგანიზმში, ცოცხალ ორგანიზმში და მათ შორის ადამიანის ორგანიზმშიც შეიძლება რომ ჩაერთვნენ სხვადასხვა ბიოლიგანდების შემადგენლობაში. აი ეს არის სია იმ მეტალებისა, რომლებიც აუცილებელი არის ადამიანის ორგანიზმისთვის.
თუმცა მინდა გითხრათ, რომ ზოგიერთი მათგანის რაოდენობა იმდენად მცირე არის, ანუ იმდენად საჭიროება იმდენად მცირე არის, რომ მათი ზედმეტი რაოდენობით მოხვედრა ადამიანის ორგანიზმში უკვე იწვევს სხვადასხვა პათოლოგიური პროცესების ინიცირებას. ეს არის სპილენძი, აიქ უკვე მე აღნიშნები შემოვიტანე. ეს არის სპილენძი, ანუ სპილენძი. სპილენძი მინდა შეგახსენოთ თქვენ აი პირველ ლექციაშიც შეგიძლიათ ეს მოისმინოთ, მაგრამ მინდა შეგახსენოთ, რომ შედის სუნთქვითი ჯაჭვის ზოგიერთი ფერმენტის შემადგენლობაში. ეს არის კობალტი, რომელიც ციანკობალამინის შემადგენლობაში შედის, რომელიც ამავე დროს B12 ვიტამინს წარმოადგენს. ეს არის ნიკელი, ვანადიუმი, ქრომი, მანგანუმი, რკინა. ნიკელი, ვანადიუმი, ქრომი, მანგანუმი ძალიან ძალიან მცირე რაოდენობით ჭირდება ადამიანის ორგანიზმს. ეს არის მოლიბდენი აგრეთვე, რომელიც შედის ზოგიერთი ფერმენტის და ცილების ჯგუფების შემადგენლობაში. ამაზე მე კიდევ ცოტა დაწვრილებით გეტყვით. ეს არის რკინა. რკინა უნდა იცოდეთ სკოლის დონიდანაც კი არა, უბრალოდ უნდა იცოდეთ, რომ შედის ცილა ჰემოგლობინის შემადგენლობაში და მე დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ არაერთხელ მოყოლებული თქვენი ბავშვობიდან აგიღიათ ანალიზი, აუღიათ თქვენთვის მშობლებს სისხლის საერთო ანალიზი და იქ აუცილებლად გააკეთებდნენ სინჯს ჰემოგლობინზე. სწორედ აი ცილა ჰემოგლობინის შემადგენლობაში შედის რკინა, თუთია და მოლიბდენი, როგორც გითხარით, შედიან ფერმენტების შემადგენლობაში. ესე იგი, უმეტესობა აი ამ მათგანი ამ მეტალების უმეტესობა ცილების შემადგენლობაში შედის, უმეტესი მათგანი შედის ფერმენტების შემადგენლობაში. ესენი არიან მეტალდამოკიდებული ფერმენტები და ესენი როგორც წესი ერთვებიან პროსტატული ჯგუფების შემადგენლობაში. ახლა პროსტატული ჯგუფი რას წარმოადგენს? პროსტატული ჯგუფი გახლავთ ფერმენტის არაცილოვანი ნაწილი, ანუ ფერმენტი არის იგივე ცილა და ფუნქციას ასრულებს ორგანიზმში, კატალიზურ ფუნქციას, ანუ აკატალიზებს სხვადასხვა ტიპის რეაქციებს. ფერმენტი რადგან ცილა შედგება ამინომჟავებისგან, თუმცა რთული ფერმენტები გარდა ცილოვანი ნაწილის, ასე იგი გარდა ამინომჟავებისა, კიდევ შეიცავენ არაცილოვან ნაწილს. ეს არაცილოვანი ნაწილი შეიძლება ცილოვან ნაწილთან იყოს დაკავშირებული კოვალენტური ბმით. და ეს კონდენ უნდა გახსოვდეთ, რომ არის ძალიან ძალიან მტკიცებმა და ამ შემთხვევაში აი ნაწილს უწოდებენ კოფერმენტს და შეიძლება იყოს დაკავშირებული, უფრო სწორად უკაცრავად, ამ შემთხვევაში უწოდებენ სწორედ პროსტატულ ჯგუფს, ანუ თუ კოვალენტური ბმით არის დაკავშირებული, ანუ ძალიან მტკიცეთ. და თუ არის არაკოვალენტური ბმით, ანუ იონური ბმით დაკავშირებული, ამ შემთხვევაში მას უწოდებენ ზუსტად კოფერმენტს. ამ შემთხვევაში ანუ აი ეს კავშირი კოფერმენტი და ფერმენტის ცილოვანი ნაწილი არის შედარებით უფრო ნაკლებად მტკიცებით რა ეს პროსტატული ჯგუფის შემთხვევაში. აქვე მინდა გითხრათ, რომ თუ თქვენ დაინტერესდებით თქვათ უფრო ღრმად ამის შესახებ, რა არის ცილა, რა არის ფერმენტი, რა არის პროსტატული ჯგუფი, რა არის კოფერმენტი, ასევე თქვენ შეგიძლიათ ინტერნეტის მეშვეობით ნახოთ ჩემი სხვა შესავალი კურსის რა არის ცილა და რა უნდა ვიცოდეთ მის შესახებ. აი ამ კურსის ფარგლებში არსებული ლექცია სწორედ ცილებზე და ფერმენტებს. ეს იმ შემთხვევაში თუ დაგაინტერესებთ, რა თქმა უნდა. მე როგორც აღნიშნე, ძიმე მეტალების აუცილებლობა ორგანიზმისთვის არის საკმაოდ მცირე და ანუ ეს იმაზეა საუბარი, ვინ შედის ბიომოლეკულების, ბიოლიგანდების შემადგენლობაში და მათი ზედმეტი რაოდენობა, რა თქმა უნდა, იწვევს მოწამვლას. რა ნიშნებია მეტალური მოწამვლის შემთხვევაში? თქვენ ასევე შეგვიძლიათ ამ პირველ ლექციაში ნახოთ. იქ ძირითადად ეს არის ნაჩვენები სპილენძით მოწამვლის შემთხვევაში, მაგრამ ფაქტიურად არის შეიძლება ითქვას, რომ დაახლოებით იგივე სიმპტომები შეიძლება ქონდეს სხვა მძიმე მეტალით მოწამვლას, მაგრამ განსაკუთრებით საშიშროებას წარმოადგენს ეგრეთ წოდებული ქსენობიოტიკები. სამი მძიმე მეტალი, ეს არის ვერცხლის წყალი, ანუ ჰიდრარგირუმი, კადმიუმი და ტყვია, იგივე პლუმბუმი, რომლებიც არ შედიან ბიოლიგანდების შემადგენლობაში. ანუ ორგანიზმს არ აქვს საჭიროება, რომ მის შემადგენლობაში შედიოდნენ ეს სამი მეტალი. შესაბამისად, იმ შემთხვევაში, თუ ისინი მოხვდებიან ორგანიზმში, მათ აქვთ უნარი, რომ
დაუკავშირდნენ ცილების დითიო ჯგუფებს, ანუ თიო ნიშნავს გოგირდს, გოგირდშემცველ ჯგუფებს. ყველაზე ესეთი კარგი სამიზნე მათთვის ეს არის ამინომჟავა ცისტეინი, რომელიც ძალიან, ანუ 20 იმ 20 ამინომჟავას შემადგენლობაში შედის, რომელიც ადამიანის ორგანიზმში არსებული ცილების სინთეზში იღებს მონაწილეობას და შესაბამისად ძალიან ბევრი ცილა შეიცავს ამინომჟავა ცისტეინის ნაშს და ეს ამინომჟავა შეიცავს HS ჯგუფს, ანუ გოგირდშემცველ ჯგუფს, ასევე სხვა ამინომჟავებით შეიცავენ DTO ჯგუფებს. შესაბამისად, ისინი ერთვებიან ასეთ გოგირდშემცველ ჯგუფებში და ამიტომ მათ თიოლურ შხამებსაც უწოდებენ. ძალიან ძიმე არის მათი მოწამვლის შედეგად გამოწვეული დაავადებები. ორი მათგანი საკმარისია, რომ გითხრათ, ეს არის ჰიდრარგირუმით გამოწვეული მოწამვლა, გრძელდებული მინამატას დაავადება და კადმიუმით გამოწვეული, გრძელდებული იტაი. ჰიდრარგირუმს რაც შეეხება, სპეციალურის მე დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ ყოველას გაქვთ ნანახი ზღაპრის ეკრანიზაცია ალისა საოცრებათა ქვეყანაში. მე აქ მოძებნე კიდევაც თქვენთვის სპეციალურად ამ სურათები ამ ზღაპრიდან და ეგ არის ძალიან ცნობილი, ასე ვთქვათ, გმირი, შეშლილი მეკუდე, რომელიც რეალურად არსებობდნენ ასეთ შეშლილი მეკუდეები შუა საუკუნეების საფრანგეთში და თანამედროვე ფრანგულ ენაში დღესაც არის ასეთი გამოთქმა, რომ აი ეს ვიღაც ადამიანი არის ისეთივე შეშლილი, როგორც მეკუდე. საქმე იმაში გახლავთ, რომ ეს მოდის ამ შუა საუკუნეების საფრანგეთიდან, როდესაც მეკუდეები ამზადებდნენ სხვადასხვა სახის ქუდებს, ლამას ქუდებს ქალბატონებისათვის და ამ ქუდების აქსესუარების შესაძლებლად იყენებდნენ ჰიდრარგირუმ S, ანუ მეორენაირად ამ მინერალს უწოდებენ მინერალ კინოვარს, რომელიც არის ძალიან ლამაზი წითელი შეფერილობის და როდესაც ამ მინერალს ამუშავებდნენ თერმულად, რა თქმა უნდა, აქროლადი ჰიდრარგირუმი ორთქლდებოდა და ისინი მუდმივად იმყოფებოდნენ ამ ორთქლის ქვეშ, რის შედეგადაც ზიანდებოდა მათი ცენტრალური ნერვული სისტემა და 40 წელი იყო ფაქტიურად მათთვის ხვარი სასიცოცხლო, 40 წლის ადამიანი გავდა და ახლა 90 წლის მოხუც. ისინი მუდმივად აღსნებულები იყვნენ, ანუ მხიარულობდნენ უმიზეზოდ, ან პირიქით იყვნენ რაღაცაზე გამწყრალნი უმიზეზოდ. და მოკლედ დაბერების პროცესი მათ ორგანიზმში მიმდინარეობდა ძალიან სწრაფად, ანუ ვესტიბულარული აპარატი ჰქონდათ დარღვეული და ასე შემდეგ. რატომ მოქმედებდა ეს ორთქლი მათზე ასე ინტენსიურად? იმიტომ რომ მათ კარგი შემოსავალი ჰქონდათ და ღარიბი ოჯახები დიდი სამონებით აძლევდნენ მეკუდეს თავის 7-6 წლის შვილს შეგირდა, შესაბამისად ამ მცირე ასაკიდან ეს ბავშვი იმყოფებოდა მუდმივად ამ ვერცხლისწყლის ორთქლის ზემოქმედების ქვეშ. ეს ასე ვთქვათ, ისე უბრალოდ მაგალითი შუა საუკუნეების ისტორიიდან და ამ ზღაპრიდან, მაგრამ რეალურად ეს არის მინამატას დაავადება და ამ მინამატას დაავადებაზე ცოტა ვრცლად გესაუბრებით ამ ლექციის მეორე ნაწილში.